არსებობს კიბეები, რომლებიც შექმნილია იმისთვის, რომ დაგეხმარონ მწვერვალზე ასვაში. და ასევე არსებობს კიბეები, სადაც ყოველი ნაბიჯი გსინჯავს, გააგრძელებ თუ არა სვას. ზოგისთვის კი ეს უბრალოდ ასვაა. მაგრამ იმ ადგილებში, რომელსაც ახლა ვნახავთ, ხედის სანაცვლოდ სულ სხვა დონეა. ციცაბო, ვიწრო და ზოგჯერ ერთი არასწორი ნაბიჯით საკმარისია, შემდეგ უკვე უფსკრულია. თის ფერდობიდან დაწყებული, თითქმის ვერტიკალურად მდგომალურად დგომი კლდეების ჩათვლით არსებობს კიბეები, რომლებიც არა მხოლოდ ფიზიკურად დაგღლის, არამედ მენტალურადაც გამოგფიტავს. და რაც უფრო მაღლა ადიხარ, მით უფრო პატარად გვცნობ თავს. სანამ დავიწყებთ, გთხოვთ მოიწონეთ და დამოიწერეთ ეს ვიდეო. ეს ჩვენთვის, კონტენტ კრეატორებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობთ, ახლა კი დავიწყოთ. ნომერი 10. El Peñón de Guatapé, კოლუმბია. სანამ პირველ ნაბიჯს გადადგამ, უკვე ხედავ, რატომ არის ეს ადგილი ცნობილი. კოლუმბიის ანტიოქიის რეგიონში არის უზარმაზარი გრანიტის მონოლითი, რომელიც მოულოდნელად დგას ლანდშაფტის შუაგულში. თითქოს იქ არ უნდა იყოს. მისი სიმაღლე გარშემო დაახლოებით 200 მეტრია. ქვა გლუვია, თითქმის სწორი გვერდებით. და პირველ შეხედვაზე თითქოს შეუძლებელია მისი აყვანა. მაგრამ მის გვერდზე არსებულ ბუნებრივ ნაპრალში აშენდა სამხრეთ ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კიბე. კოლუმბიის ტურიზმის ჩანაწერების მიხედვით, მწვერვალზე ასასვლელად საჭიროა 740-ზე მეტი საფეხურის ავლა. კიბე პირდაპირ ქვის ნაპრალშია ჩასმული. მასალა ბეტონია და აგური, მაგრამ მისი დიზაინის გამო ისე ჩანს, თითქოს მთის გვერდზე მჭიდროდ არის მიკრული. ქვემოდან რო უყურებ, ეს უბრალოდ ვიწრო ხაზივით ჩანს, მაგრამ როცა ადიხარ, მაშინ გრძნობ, რამდენად მაღალია. ხანგრძლივი ასვლა, თითოეული მონაკვეთი საკმაოდ ციცაბოა და როცა იბის მიმართულება იცვლება, ნელ-ნელა ფართოვდება ხედები შენს უკან. ზედა ნაწილშია ის მიზეზი, რის გამოც ათასობით სტუმარი ყოველწლიურად აქ მოდის. აქედან ჩანს გუატაპეს რეზერვუარი. ზემოდან რეზერვუარი უზარმაზარი წყლის სივრცეა, სავსე პატარა კუნძულებითა და ნახევარკუნძულებით, რომლებიც რუკის ნაწილებად გამოიყურება. 7 ვრცელი და ულამაზესი. მაგრამ იქ მისასვლელად უნდა გადალახო 700-ზე მეტი საფეხური და მალსახმობი არ არსებობს. და როგორც ამბობენ, ისინი, ვინც ასულან, თუ ასვლა რთულია, ჩამოსვლა მუხლებისთვის უფრო მძიმეა. ნომერი 9. 9 ჩანდბაური, რაჯასტანი, ინდოეთი. ყველა საშიში კიბე არ არის ასასვლელი. ზოგიერთი კი ქვევით ჩადის. რაჯასტანის ინდოეთის აფანერის სოფელში მდებარეობს ჩანდბაური, ძალიან ღრმა საფეხუროვანი ჩა, რომელიც პირველივე შეხედვაზე ოპტიკური ილუზია გეგონება. ზედაპირიდან თითქოს გეომეტრიული ნიმუშია, მაგრამ როცა ქვემოთ ჩაიხედავ, მაშინ მიხვდები, რამდენად ღრმაა. ინდოეთის ისტორიული ჩანაწერების მიხედვით, ჩანდბაური მე-9 საუკუნეში აშენდა, როგორც წყლის შესანახი სისტემა იმ რეგიონისთვის, რომელსაც ხშირად ძლიერი სიცხე და გვალვა აწუხებდა. მაგრამ ეს მხოლოდ წყლის საცავი არ იყო. ეს ასევე ინჟინერიის შედევრია. ჩის სამ მხარეს დაახლოებით 3500 საფეხურია განლაგებული. ისინი იდეალურად ერთმანეთის პირისპირ არიან, იდეალურად მეორდება და რაც უფრო ქვემოთ ჩადიხარ, მით უფრო ჩანს, თითქოს მთელი ნაგებობა მიწის ქვეშ იძირება. მისი სიღრმე 100 ფუტზე მეტია და მისი დიზაინის გამო ქვედა ნაწილში ტემპერატურა უფრო დაბალია ვიდრე ზედა ნაწილში. ეს ადგილი ადრე ადამიანებისთვის დასასვენებლად გამოიყენებოდა, განსაკუთრებით ცხელზაფხულში. მაგრამ თუ ერთი რამ არის, რასაც აქ მაშინვე შეამჩნევ, ეს არის ის, თუ რამდენად ვიწრო და რამდენად ციცაბოა თითოეული საფეხური. ჩასვლა ძალიან ციცაბოა და თითქმის არ არსებობს შეცდომის უფლება, არ არის მოაჯირები, არ არის თანამედროვე უსაფრთხოების ბარიერები, მხოლოდ ქვა, კიბე და გრძელი სწორი დაღმართი. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ტექნიკურად შესაძლებელია ფეხით გავლა ზოგიერთ მონაკვეთზე, ჩვეულებრივ წდომა თავად საფეხურებზე შეზღუდულია, ან არ არის რეკომენდებული ვიზიტორების უსაფრთხოების მიზნით და ასევე იმისთვის, რომ დაცული იყოს ეს უძველესი ნაგებობა და ამის მიზეზიც არსებობს. რადგან თუ ზედა ნაწილში ფეხი დაგიცდება, პირველ რიგში წყალში კი არ ჩავარდები, არამედ ქვაზე. დღემდე ჩანდბაური ერთ-ერთ ყველაზე ხშირად გადაღებულ საფეხურებიან ჩად ითვლება ინდოეთში. ის ფილმებსა და სამოგზაურო დოკუმენტურ ფილმებშიც კი გამოჩნდა. მისი უჩვეულო დიზაინის გამო, რომელიც თითქმის შეუძლებლად გამოიყურება. ლამაზი, მშვიდი და მათემატიკურად მომნუსხველი. მაგრამ რაც უფრო დიდხანს უყურებ, მით უფრო თავბრუსხვევას იგრძნობ. ნომერი 8. Pilón del Diablo, ეკვადორი. არსებობს კიბეები, რომლებიც სიმაღლის გამოა საშიში, მაგრამ ეს საშიშია, რადგან ბუნება არ გაძლევს გაჩერების საშუალებას. ეკვადორში ქალაქ ბანიოს დე აგუასანტას მახლობლად მდებარეობს Pilón del Diablo, რომელიც ასევე ცნობილია როგორც ეშმატის ქვაბი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ჩანჩქერი ქვეყანაში. როცა მივახლოვდები, მაშინ გაიგონებ მას. ჯერ კიდევ არ გინახავს, მაგრამ უკვე გესმის წყლის დაცემა. ძლიერია გუგუნებს და თითქმის ირხევა გარემო. ადგილობრივი ტურიზმის ინფორმაციის მიხედვით, პასტაზას მდინარის წყალი ვარდება ვიწრო ხეობაში, სანამ ქვემოთ დაეცემა და ქმნის სქელ, ნისლს და ქაფს.
და სწორედ იმ უფსკრულის პირას არის ქვემოთ ჩასასვლელი ბილიკები. ეს არ არის უბრალოდ კიბე, არამედ კიბეების საყურებელი პლატფორმების, გვირაბებისა და ფეხით გადასასვლელი ხიდების ლაბირინთი, რომელიც კლდეს ეყრდნობა. როდესაც დაბლა ჩადიხარ, უფრო და უფრო უახლოვდები ჩანჩქერს. ხმა უფრო ძლიერდება, ჰაერი უფრო მძიმე ხდება წყლის გამო და ყოველი ნაბიჯი უფრო სრიალდება. ზოგი ნაწილი ბეტონისაა, არის ლითონიც, არის მონაკვეთები, თითქოს პირდაპირ ქვაშია დამოკვეთილი და სხვა ნაწილებში გადიხარ ვიწრო გვირაბში, რომელიც პირდაპირ ჩამოვარდნილი წყლის უკანაა, თითქოს მღვიმეში ხარ. როდესაც წინ თეთრი წყლის კედელი ეშვება, თითქმის ვერაფერს ისმენ, გარდა გუგუნისა. თითქმის ვერაფერს ხედავ, გარდა წყლის წვეთებისა. ეს არის მიზეზი, რატომაც ეს ადგილი დაუვიწყარია. შენ მას უბრალოდ არ უყურებ. შენ პირდაპირ მის შუაგულში შედიხარ. გრძნობ წყლისა და ჰაერის ძალას ირგვლივ, როცა დაბლა ჩადიხარ. მაგრამ ესეც არის მიზეზი, რატომაც სახიფათოა. ყველა მოაჯირზე ტენიანობა და წყლის წვეთებია. ყველა ქვა სველია და მოლიპულია. და ყოველი ნაბიჯი განსაკუთრებულ სიფრთხილეს მოითხოვს. ხედვის არეალის ყველაზე ქვედა ნაწილში შენ წინაშე გამოჩნდება პილონ ბელ დიაბლო. ეს არის მძვინვარე წყლის კედელი, რომელიც უწყვეტად ეცემა ქვებზე ქვემოთ. ლამაზია, მაგრამ იმდენად ძლიერია, რომ ვიბრაციას გუმგერდში გრძნობ. და როცა დაღმასვლა დასულდება, კიდევ უფრო რთული გელოდება, დაბრუნება ზევით, სველი ფეხსაცმელი, დაღლილი ფეხები და კიბე, რომელიც თითქოს უფრო გრძელდება, რაც უფრო მაღლა ადიხარ. ამ სიაში ეს არ არის ყველაზე მაღალი, არც ყველაზე მოუფარებელია, მაგრამ შეიძლება ეს იყოს ყველაზე სრიალა. და ზოგჯერ სწორედ ეს არის ყველაზე საშიში. ნომერი 7. სკეილიგ მაიკლი, ირლანდია. ყველა საშიში კიბე მფაზე არ არის. ზოგიერთი მათგანი ზღვის შუაგულშია. რამდენიმე მილი ირლანდიის სამხრეთ-დასავლეთ სანაპიროდან, ატლანტის ოკეანედან ამოწეულია პატარა, მაგრამ ძალიან ციცაბო კუნძული. ეს არის სკეილიგ მაიკლი. შორიდან ის უბრალოდ დიდი კლდის ნაგლეჯივით ჩანს, რომელსაც ტალღები უთხრამს. მაგრამ მის მწვერვალზე სიცოცხლის კვალი ჩანს, რომელიც 1000 წელზე მეტ ციფრის. იუნესკოს მიხედვით მე-6 საუკუნის პერიოდში აქ ბერების სამყოფელი იყო. აქ ისინი ცხოვრობდნენ შორს მატერიკისგან, შორს ადამიანებისგან, გარშემორტყმული ზღვითა და ქარით. მაგრამ იქ მისასვლელად ჯერ უნდა აიარო 600-ზე მეტი ქვის საფეხური. ეს არ არის თანამედროვე კიბე, არ აქვს მოაჯირები, არ აქვს გლუვი ზედაპირი, არ აქვს უსაფრთხოების ბარიერები. ყველაფერი ძველი ქვებია, ერთმანეთზე დაწყობილი კუნძულის ნაპირზე, ხელით გამოკვეთილი. არათანაბარი. და წვიმას, ქარსა და ზღვის მარილს 1400 წელზე მეტია ექვემდებარება. სანამ კიბემდე მიხვალ, ჯერ ნავით უნდა გადახვიდე მატერიკით. და ეს ყოველდღე შესაძლებელი არ არის. ხშირად ამინძეა დამოკიდებული. როცა ტალღები ან ქარი ძლიერია, ნავის მისვლა გაუქმებულია. მაგრამ როცა ზღვა მშვიდია და დაშვების ნებართვა, მაშინ იწყება ასვლა. გზა ზევით დაკლაკნილი ადის. და როცა მაღლა ადიხარ, ნელ-ნელა ქრება უსაფრთხოების შეგრძნება. ერთ მხარეს ქვა, მეორე მხარეს კი პირდაპირ ატლანტიკამდე ეშვება უფსკრული. 100 ფუტის სიღრმეა და კუნძულის ზემოთ ქარი სწრაფად იცვლება. არის შემთხვევები, როცა ქარი მოულოდნელად ძლიერად უბერავს, ამიტომ სტუმრებს ურჩევენ ასვლისას სხეული დაბლა დაიჭირონ. მაგრამ მიუხედავად ამისა, ვერ შეძლებ თვალი არ მიაპყრო. ქვემოთ დაინახავთ ალპებს, რომლებიც კლდის ძივს ეხეთქებიან. გარშემო ზღვის ფრინველები დაფრინავენ ჰაერში. თითქოს სიმაღლეს შეჩეულები არიან, ხოლო ყველაზე მწვერვალზე მონასტერი ისევ იქ დგას. ქვის ქოხები, რომლებიც თითქოს ნიჟარის ფორმისაა. დაბალი კედლები, პატარა სამლოცველო და ხელით აშენებული ნაგებობები იმ ბერების მიერ, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ ირლანდიის ერთ-ერთ ყველაზე იზოლირებულ ადგილას ეცხოვრათ. სიჩუმე, ქარი და თითქმის სიურიალური გარემო. თანამედროვე დროში ეს ადგილი კიდევ უფრო ცნობადი გახდა მას შემდეგ, რაც აქ Star Wars-ის გადაღებები გაიმართა. მაგრამ ამ ადგილის ისტორია ბევრად ძველია ვიდრე ნებისმიერი ფილმი. იმის წინაც კი, სანამ ეს ადგილი ტურისტულ დანიშნულებად იქცეოდა, ის უკვე იყო განმარტოების, რწმენისა და გადარჩენის ადგილი. და დღესაც იქ ისევ იგივე კიბეა, იგივე ქვა, იგივე კლდე და იგივე შეგრძნება, რომ ერთი არასწორი ნაბიჯი და ზვაგელის. ნომერი 6. ვატფრადემსუა, თაილანდი. სამხრეთ ტაილანდის კრაბის პროვინციის შუაგულში არის ადგილი, რომელიც ცნობილია ორი განსხვავებული სამყაროთი. ქვემოთ 7 ბუდისტური ტაძარია, რომელიც ჯუნგლებითაა გარშემორტყმული. ზემოთ კი კიბის მთა, რომელიც თითქოს უსასრულოა. ტაილანდის ტურიზმის ჩანაწერების მიხედვით 1200-ზე მეტი საფეხური უნდა აიარო, რომ ვატფრადემსუას მწვერვალზე ახვიდე, რომელიც უფრო ცნობილია როგორც ვეფხვის მღვიმე ტაძარი. ეს უბრალოდ კულტურული ადგილი არ არის, ეს არის ფიზიკური გამოწვევა, რომელიც სულიერ მოგზაურობას ერწყმის. ფის ძირასვე იგრძნობს სიცხეს და ტენიანობას, რომელიც გარს გეხვევა.
ჰაერი მძიმეა, სწრაფად გაოფლიანდები, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ არ დაგიწყია. შენ წინ კი პირდაპირ ზევით მიმავალი კიბეა, რომელიც კირქვის კლდეს ეკვრის. არც რბილი დაქანებაა, არც მარტივი მონაკვეთი, პირდაპირ ზევით მიდიხარ, როცა ადიხარ გარემო ნელ-ნელა იცვლება, ქვედა დონეებზე ჯერ კიდევ ჯუნგლების ხედია, კიბის გვერდით მაიმუნების სრედან უკვე შეჩოულები არიან გამლელ ადამიანებს, რომლებიც ძლივს ადიან. მათთვის ეს ყველაფერი თითქოს თამაშია. ადამიანისთვის კი სხვა ამბავია, ფეხები გტკივა, სუნთქვა დინძიმდება და ყოველი ნაბიჯით უფრო მეტად გძნობ, რამდენი გზა დაგჩასა გასავლელი. შუაში რამდენიმე დასასვენებელი ადგილია, მაგრამ ეს გზის სიმკაცრეს არ ცვლის. თითქოს ცოტა ხნით გაჩერებენ, მაგრამ მალევე გახსენებენ, რომ ყველაფერი ისევ აღმართზე. როცა ადიხარ, ნელ-ნელა იხსნება ხედი. ჯუნგლების საფარი ქრება. ჰორიზონტი ფართოვდება. ჩანს კირქვის კლდეები. თითქოს შორიდან ჩამწკრივებული გიგანტური ქვებია. და ზემოთ იგრძნობა ჰაერი, რომელიც უფრო ცივია, მიუხედავად იმისა, რომ მზე ისევ ცხელია. არის ადგილებიც, სადაც გზა ვიწროვდება და უფრო ვიწრო მონაკვეთებში გადის, იქ სადაც ბალანსის დაცვა უფრო რთულია კიბის კუთხის გამო. და ასობით ნაბიჯის შემდეგ უკვე დაინახავ მწვერვალს. ოქროს ბუდას ქანდაკება ზის პლატფორმაზე და გადახურებს მთელ კრაბის პეიზას, მთებს, ზღვას და ჯუნგლებს. თითქოს უსასრულო ნახატია. ზემოთ ციწყნარია. თითქოს ყველაფერი ქრება. აღარ ისმის ასვლის მაური. მაგრამ შენი სხეული სხვა ამბავია. ოფლი, კანკალი და დაღლილობა, რომელიც ასე მარტივად არ ქრება. და როცა ხედს უყურებ, აცნობიერებ, რომ აქ მყოფი ადამიანების უმეტესობას იგივე ფიქრები აქვს. ღირდადი ეს ყველაფერი ამდენი ნაბიჯის გადადგმა. და სანამ ბოლომდე დაისვენებდე, კიდევ ერთი გამოწვევა გელოდება, ჩამოსვლა. უფრო ნელა, უფრო საშიში. და მუხლები უფრო მეტად გძნობენ თითოეულ ნაბიჯს მიწისკენ დაბრუნებისას. ნომერი 5, ტიანმენის მთა, ჩინეთი. მეხუთე ადგილზე, ჩინეთში არის მთა, რომელიც ცნობილია არა მხოლოდ სიმაღლით, არამედ ცაში არსებული ბუნებრივი კარითაც. ტიანმენის მთა. ჯანგჯიეჯიეს რეგიონის ტურისტული ინფორმაციის მიხედვით, მისი სიმაღლე ზღვის დონიდან დაახლოებით 1500 მეტრს აღწევს. და აქ ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბუნებრივი წარმონაქმნია უზარმაზარი ხვრელი კლდეში, რომელსაც ტიანმენის მღვიმე ან ცის კარიბჭე ეწოდება. ეს არის უზარმაზარი თაღი, თითქოს მთას საკუთარი ფანჯარა აქვს ცისკენ, მაგრამ სანამ მას ახლოდან ნახავ, ერთი გზა უნდა გაიარო. ეს არის 900-ზე მეტი საფეხური. 999 საფეხური, ეს შემთხვევითი რიცხვი არ არის. ჩინურ კულტურაში რიცხვი 9 სიმბოლოა სისრულის და ხანგრძლივობის. ამიტომ 999 ითვლება ყველაზე იღბლიან რიცხვად, რომელიც შეიძლება დაუკავშირო ცის კონცეფციას. ამიტომ კიბე, რომელიც Heaven's Gate-მდე მიდის, მხოლოდ საინჟინრო არჩევანი არ არის. ეს ასევე კულტურული განცხადებაა. მთის ძირიდან შეგიძლია დაინახო კიბე პირდაპირ ზევით. ის გავს ხაზს, რომელიც ღრუბლებამდე მიდის. არ არის ზიგზაგი, რომ ადვილად აიარო, პირდაპირ. შემდეგ, და როცა ადიხარ, გრძნობა განმეორებადია. ადგილობრივი ტურიზმის აღწერების მიხედვით, სიმაღლის, სირთულისა და თითქმის 1000 საფეხურის განმეორების კომბინაცია ამ კიბეს რეგიონში ერთ-ერთ ყველაზე ფიზიკურად რთულ ასასვლელად აქცევს. ბევრი ჩრდილი არ არის. ზაფხულის სიცხეში ქვები ფეხქვეშ ცხელდება, ზამთრის სიცივეში კი ისინი სრიალდება და ბავშვის კონტროლი უფრო რთული ხდება. όλო საფეხურზე არის მოაჯირები, მაგრამ ისინი დაბალია და ბოლომდე ვერ იცავს გვერდით ამ მხარეს. რაც უფრო მაღლა ადიხარ, ხედიც ნელ-ნელა იცვლება. მიწა ქრება, ღრუბლები ფართოვდება და უცებ იხსნება თავად ბუნებრივი თაღი, თითქოს ქვის კარი, რომელიც მთაზეა ჩამოკიდებული. Heaven's Gate-ში მისვლისას სულიად განსხვავებული შეგრძნება გეგებება. შენს წინ ჯიანჯიაჯიეს მთელი პეიზაჟი იშლება ღრუბლების ქვემოთ. და იმ წამს განსხვავებულ გზავნილს გაიგონებ. შენი სხეული, ფეხები და წვივები ძალიან დაღლილია. სუნთქვაც ჯერ კიდევ გიჭირს, მაგრამ გონება უკვე იცის, რომ ყველაფერი ღირდა. და იმავე მთაზე კიდევ ერთი ცნობილი ატრაქციონია. მინის ცის ბილიკი და საბაგირო სისტემა, რომლებიც ტურიზმის ჩანაწერების მიხედვით მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე გრძელად ითვლება. მაგრამ რაც არ უნდა თანამედროვე ნაგებობა ააშენონ აქ, ნამდვილი გამოწვევა მაინც იგივეა. 999 საფეხური. ამიტომ თითოეული ნაბიჯი არა მხოლოდ ასვლა, არამედ ნაწილია თვით Heaven's Gate-მდე მისვლის. ნომერი 4. სიგირია, შრი-ლანკა. შრი-ლანკის შუაგულში მოულოდნელად აღმართულია ბალახით დაფარული უზარმაზარი კლდოვანი მთა, რომელიც ბრტყელი ველიდან ამოიზრდება. თითქოს ბუნებრივი კოშკია, რომელიც აქ არ უნდა იყოს. სიგირია. შრი-ლანკის ისტორიული და არქეოლოგიური ჩანაწერების მიხედვით, ეს არის ვულკანური წარმოშობის კლდოვანი წარმონაქმნი, რომლის სიმაღლე გარშემო მდებარე ველებიდან დაახლოებით 660 ფუტს აღწევს.
და ის გახდა უძველესი სამეფო ციხესიმაგრის ცენტრი 15 საუკუნეში მეფე კაშიფას მმართველობის დროს. მაგრამ მისი ყველაზე ცნობილი ნაწილი არა ბაზა, არამედ ასვა. ზედა ნაწილამდე ასასვლელად 1200-ზე მეტი საფეხურია. და ეს უბრალოდ კიბე არ არის. დასაწყისში გზა გადის ყოფილ სამეფო ბაღებსა და ნანგრევებში. ეს ნიშნებია იმისა, რომ აქ ადრე მდიდრული სასახლე იყო, წყლის სისტემებითა და ტერასული ლანდშაფტით. როდესაც უფრო მაღლა ადიხართ, გზა ნელ-ნელა უფრო ციცაბო ხდება. აქვე შეგიძლიათ ნახოთ გილოს გვერდზე განთქმული ფრესკები. უძველესი ხელოვნების ნიმუშები, რომლებიც სავარაუდოდ 1500 წელზე მეტისაა. არსებობს სარკის კედლის ნაწილებიც. ეს არის გაფრიალებული ქვის ზედაპირი, რომელზეც საუკუნეების განმავლობაში სტუმრები წერდნენ. რაც უფრო მაღლა ადიხარ, მით უფრო იზრდება ექსპოზიცია. ორივე მხარეს უფსკრული კიდევ უფრო ხრმავდება. და კიდევ უფრო გრძნობ, რამდენად ვიწროა ის სივრცე, სადაც ადამიანები საუკუნეების წინ გადიოდნენ. ბოლო ნაწილში გაივლი ეგრეთ წოდებული ლომის კარიბჭეს. ადრე აქ დიდი ლომი იყო, ქვისგან გამოკვეთილი, რომელიც მწვერვალზე ასასვლელს წარმოადგენდა. მაგრამ ახლა მხოლოდ მისი დიდი თათები დარჩა, რომლებიც ადამიანზე უფრო მაღალია. აქედან გზა უფრო ციცაბო და ვიწრო ხდება, სანამ მწვერვალზე ავავთ. მწვერვალზე კი ძველი სამეფო სასახლის ნანგრევები გვხვდება. ფუნდამენტები, წყლის რეზერვუარები და ბაღის სივრცეები აჩვენებს თუ რამდენად განვითარებული იყო ცხოვრება ამ კლდის მწვერვალზე ადრე. ისტორიის მიხედვით აქ ცხოვრობდა მეფე კასიაპა მრავალი წლის განმავლობაში, სანამ მისი ძმა დაამარცხებდა მას. მოგვიანებით კი ეს ადგილი ჯუნგლების ხელში გადავიდა. ეს ადგილი იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლია და ერთ-ერთი ყველაზე დრამატული მაგალითია ძველი ინჟინერიისა და ძალაუფლების დემონსტრირების სამხრეთ აზიაში. და მიუხედავად იმისა, რომ ასობით წელი გავიდა, ის კიბე ისევ იგივეა, პირდაპირ ზევით. მარტივი გზა არ არსებობს. ისე ჩანს, თითქოს სპეციალურად გაკეთდა იმისთვის, რომ მხოლოდ რამდენიმე ადამიანს შეეძლოს მწვერვალამდე მისვლა ნომერი 3 ჯეიკობის კიბე, სენტ ჰელენა. სამხრეთ ატლანტიკის ოკეანის შუაგულში არის პატარა კუნძული, რომელსაც სენტ ჰელენა ქვია. ეს ერთ-ერთი ყველაზე იზოლირებული დასახლებული კუნძულია მსოფლიოში და ასევე ცნობილია როგორც ადგილი, სადაც ნაპოლეონ ბონაპარტი გადაასახლეს. მის დედაქალაქ ჯეიმსტაუნში ერთი კიბეა, რომელსაც მაშინვე შეამჩნია. ჯეიკობის კიბე. ადგილობრივი ჩანაწერების მიხედვით, ეს კიბე ქალაქის ცენტრიდან იწყება და ადის ლედერ ჰილის მწვერვალამდე, რომლის სიმაღლეც დაახლოებით 600 ფუტია ქვემოდან. ზუსტად 600 ფუტი. და რაც ყველაზე გამორჩეულია, ეს კიბე პირდაპირ ზევით ადის. არ აქვს მრუდი, არ აქვს ზიგზაგი. ერთი სწორი ხაზი გორატის გვერდით. ის გავს ხაზს, რომელიც ზღვიდან ცისკენ ადის. ეს თავდაპირველად აშენდა 1929 წელს, როგორც დახრილი რკინიგზა, თვირთის გადასატანად ქალაქსა და ზემოთ მდებარე პლატოზე შორის. როდესაც რკინიგზა აიღეს, ის კიბით შეცვალეს. სწორედ მაშინ გახდა ეს რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ასასვლელი კიბე. ძალიან ციცაბოა. ზოგიერთ მონაკვეთში დახრილობა დაახლოებით 40 გრადუსს აღწევს. ამიტომ ზოგ კიბეზე შემდეგი საფეხური მუხზე მაღლა ასასვლელად. ქვემოდან კარგად ჩანს მთელ მთაზე მიმავალი კიბის ხაზი, რომელიც მთის ფერდობს ეკვრის. თითქოს ჯეიმსტაუნის ლანდშაფტზე ჭრილობა. ადგილობრივებისთვის და სტუმრებისთვის ეს ნამდვილი გამოწვევაა. ზოგი დროს ეჯიბრება, ზოგი კი რეკორდს ამყარებს. და ბევრი შუაში ჩერდება, რადგან ასვლა ძალიან რთულია. და რაც უფრო უახლოვდები მწვერვალს, ხედი უფრო ფართოვდება. მთელი ჯეიმსტაუნი გაშლილია ვიწრო ხეობაში, რომელსაც გარს არყავს ვრცელი ატლანტის ოკეანე. აქვე იგრძნობა, რამდენად იზოლირებულია ეს კუნძული. არ არის ახლოს მატერიკი, ყველა მიმართულებით მხოლოდ ზღვა. მაგრამ საბოლოო გაცნობიერება მხოლოდ ხედი კი არაა, არამედ უკან მიხედვა იმ გზაზე, რაც გაიარა. ერთ სწორხაზოვან ხაზზეა თითქმის 700 საფეხური ზღვიდან მწვერვალამდე. და სწორედ იქ იგრძნობ ერთდროულად სამ რამეს: დაღლილობას, სიამაყეს და იმას, რომ ამის ქვემოთ ჩამოსვლაც მოგიწევს. ნომერი 2. ფლორლის კიბეები, ნორვეგია. ნორვეგიის ლისეფიორდის აღმოსავლეთ სანაპიროზე არის ადგილი, რომელიც ცნობილია მაღალი კლდეებით, ღრმა ფიორდით და დრამატული ლანდშაფტით, თითქოს სხვა სამყაროდან იყოს. აქვე მდებარეობს ფლორლის კიბეები, რომელიც ითვლება მსოფლიოში ყველაზე გრძელ ხის კიბედ. ადგილობრივი ჩანაწერების მიხედვით, მას დაახლოებით 4454 საფეხური აქვს, რომელიც ზღვის დონიდან ფიორდის ნაპირზე ადის მთის პლატოზე, რომელიც დაახლოებით 2400 ფუტით მაღლაა ზღვის დონიდან. ეს უბრალო სალაშქრო ბილიკი არ არის. თავდაპირველად ეს აშენდა ჰიდროელექტროსისტემასთან ერთად, სადაც კიბე მიყვებოდა ძველი წყალსადენი მილის მარშრუტს, რომელიც ადრე წყალს ქვემოთ მიიყვანდა ენერგიის წარმოებისთვის.
ეს ადრე მუშებისათვის ტექნიკური მომსახურების მირების მისასვლელად გამოიყენებოდა, სანამ საზოგადოებრივი სალაშქრო მარშრუტი გახდებოდა. და მიუხედავად იმისა, რომ ახლა უფასოდ შეგიძლიათ ასვლა, ეს არ ნიშნავს, რომ ადვილია. ასვლა პირდაპირია. არ არის ბრტყელი მონაკვეთები. არ არის შესვენება დაქანებაში. ერთი მეორის მიყოლებით განლაგებული ხის საფეხურები მიმაგრებულია ფოლადის ჭარჭოზე. ისინი მუდმივ დაქანებაზე მთის გვერდით ადიან. სხვა კიბეებთან შედარებით, ამ კიბის განსხვავება მხოლოდ სინკვეტრეში კი არ, არამედ სიგრძეშიც არის. 4444 საფეხური, რაც უფრო გრძელია ვიდრე Empire State Building-ისა და Eiffel-ის კოშკის კიბეების ჯამური რაოდენობა, საჯარო ასვლის მონაცემების მიხედვით. როცა ადიხარ, გაგლილობის შეგრძნება განმეორებით მოდის და არ თავდება სწრაფად, მაგრამ როცა მწვერვალს მიაღწევ, სამყარო უცებ იცვლება. გაშლილი პლატო გვხვდება, ტბები, ხავსით დაფარული ქვები და მშვიდი ნორვეგიული ველური ბუნება, რომელიც ჰორიზონტამდე გრძელდება. 7. განიერი. თითქოს უსასრულო. მაგრამ ყველაზე მთავარი გაცნობიერება არა მხოლოდ ხედია, არამედ ისიც, რომ კიბე, რომელიც აიარე, ზუსტად ამდენივე სიგრძისაა ქვემოთაც. და ესეც უნდა გადალახო უკან დაბრუნებისას. ნომერი 1. თანისენი, შვეიცარია. შვეიცარიის ბერნის ობერლანდის რეგიონში არის მთა, რომელიც ცნობილია არა მხოლოდ თავისი ხედით, არამედ ძალიან გრძელი კიბით, რომელიც პირდაპირ ღრუბლებში ადის. მთა ნისენი. შვეიცარიული ჩანაწერების მიხედვით, მისი სიმაღლე ზღვის დონიდან დაახლოებით 7700 ფუტს აღწევს. და წელიწადში მხოლოდ ერთხელ ორგანიზებულ მთის რბოლაზე იხსნება უნიკალური კიბე, რომელსაც 12000-ზე მეტი და თითქმის 700 საფეხური აქვს. ეს ჩვეულებრივი სალაშქრო ბილიკი არ არის. კიბე მიხვება ნისენის ბანის ფუნიკულიორის რკინიგზის მარშრუტს. ეს არის ძველი ინფრასტრუქტურა, რომელიც გამოიყენება ლიანდაგებისთვის. ამიტომ მისი დიზაინი ტურისტებისთვის არაა განკუთვნილი, არამედ მუშებისთვის. ძალიან ციცაბოა, უწყვეტი და დასვენების გარეშე. მთელი წლის განმავლობაში თითქმის არ არის ხელმისაწვდომი საზოგადოებისთვის. მხოლოდ წელიწადში ერთხელ შეიძლება აქ ასვლა, როგორც ორგანიზებული რბოლის ნაწილი. მონიზდიების დღეს ასობით მორბენალი ცდილობს ასვლას ბაზიდან მწვერვალამდე. მხოლოდ კიბის გამოყენებით, რომელიც პირდაპირ მთის გვერდით ადის. არ არის ბრტყელი მონაკვეთები, არც მსუბუქი დაქანება. მხოლოდ შემდეგი ნაბიჯი, რომელიც 11000-ზე მეტ საფეხურს მოიცავს. როდესაც ადიხარ, გძნობ სიმაღლის სიმძიმეს და მუდმივ დაქანებას. თითქოს ნაბიჯების ნიმუში არასდროს მთავრდება. ყველაფერი ერთნაირია, განმეორებადი და სხეულს ქვემოთ ქაჩავს, მიუხედავად იმისა, რომ ზევით ადიხარ. გარბენის ჩანაწერების მიხედვით, ზოგიერთი ელიტარული მორბენალი ამ გზას დაახლოებით 1 საათში ასრულებს, რაც ექსტრემალურ შესრულებად ითვლება მსოფლიო დონის გამძლეობის ენდუროშიც კი. მაგრამ რბოლის დრის გარეთ ეს ღია სასეირნო მარშრუტი არ არის, რადგან კიბე ტექნიკური მომსახურების სტრუქტურაა და არა ტურისტული ბილიკი. ამიტომ მარტივი ასვლა დამხმარე სისტემის გარეშე სახიფათოდ ითვლება და რეკომენდებული არ არის. დამთვალიერებლების უმეტესობისთვის უფრო უსაფრთხო ვარიანტია ფუნიკულიორის რკინიგზა, რომელიც მწვერვალზე დაახლოებით 30 წუთში ადის და ზემოდან იშლება ბერნის ალპების ფართო ხედი. მათ შორისაა ტონის ტბა და შორეული მთის ქედები, რომლებიც ჰორიზონტზეა განლაგებული. იქიდან ასევე დაინახავთ კიბეს მთის გვერდით. ეს არის უწყვეტი ხაზი, რომელიც 11000-ზე მეტ საფეხურს მოიცავს და ველამდე არა იმიტომ, რომ ეს ყველაზე ღია, არც იმიტომ, რომ ყველაზე საშიშია, არამედ იმიტომ, რომ ის მარტივ კითხვას სვამს ყველასთვის, ვინც ქვემოდან უყურებს. შეგიძლია თუ არა აიარო თითქმის 11000 საფეხური ერთი მეორის მიყოლებით. 3-მდე.